ნინო წმინდის პანსიონში მცხოვრების შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვები სახელმწიფო მზრუნველობის სხვა დაწესებულებაში უნდა გადაიყვანონ. ამას ითვალისწინებს თბილისის საქალაქო სასამართლოს დროებითი განჩინება, რომლითაც არასამთავრობო ორგანიზაციის პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის შუამდგომლობა დაკმაყოფილდა. სასამართლოს განჩინების დაუყოვნებლივი აღსრულების აუცილებლობაზე საუბრობს სახალხო დამცველიც, რომელმაც განცხადება ცოტა ხნის წინ გამოაქვეყნა. პარალელურად პანსიონში ამ დრომდე რჩებიან სოციალური მუშაკები, რომლებიც ბავშვებთან დღისა და ღამის განმავლობაში მუდმივად იმუშავებენ. ამის შესახებ გადაწყვეტილება პანსიონში გამართულ დღევანდელ შეხვედრაზე მიიღეს, რომელიც დეპუტატებს, სოცმუშაკებსა და მეუფე ნიკოლოს შორის გაიმართა. რა ვითარება ახლა პანსიონში და როგორ ვითარდებოდა მოვლენები მთელი დღის განმავლობაში? ვაკო 40-ზე მოგვიყვება ახლა ღია ეთერში. ვაკო, გისმენთ. მარიამ, პირველ რიგში საუბარს დავიწყებ იმით, რომ ამ წუთებში ჯანდაცვის სამინისტრო სოციალურ სააგენტოში მიმდინარეობს შეხვედრა, სადაც უკვე უნდა გადაწყდეს თუ რა ფორმით აღსრულდება სასამართლოს გადაწყვეტილება და რა ვადებში მოხდება აღსრულება და როდის გაიყვანენ პანსიონიდან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებს. როგორც უკვე გითხარით, შეხვედრა ამ წუთებში მიმდინარეობს და სავარაუდოდ რამდენიმე წუთში უკვე უნდა გახდეს ცნობილი სააგენტოს გადაწყვეტილება. რაც შეეხება აღსრულებას, სასამართლოს პირველ რიგში მიმართა შუამდგომლობით არასამთავრობო ორგანიზაციამ პარტნიორობა ადამიანის უფლებებისათვის, რომლებიც მიმართავდნენ სასამართლოს სპეციალური შუამდგომლობით, რაც ითვალისწინებს იმას, რომ ითხოვდნენ პანსიონში კონკრეტულად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის, რომ მომხდარიყო და დაეტოვებინათ მათ პანსიონი, როგორც არასამთავრობო ორგანიზაციაში განმარტეს, მათ შუამდგომლობა მხოლოდ შშმ პირებისთვის შეეძლოთ დაეყენებინათ და არა სხვა მოზარდებისთვის, რადგან კანონი არ აძლევდათ ამის საფუძველს, თუმცა არასამთავრობოში განმარტავენ, რომ სასამართლოს მიღებული გადაწყვეტილება ტექნიკურად და სამართლებრივი ტექნიკით უკავშირდება ასევე სხვა ბავშვებსაც, რადგან პანსიონში თუ არ არის კარგი ვითარება, როგორც ჯანმრთელობის, ასევე სიცოცხლის მხრივ ბავშვების შშმ პირებისთვის, ასევე არ შეიძლება რომ კარგი ვითარება იყოს სხვა ბავშვებისთვის, როგორც არასამთავრობოში ამბობენ, თუ არ გამოიყვანს ყველა ბავშვ პანსიონიდან სოციალური სააგენტო, მაშინ ისინი უკვე ახალ სარჩელს შეადგენენ. ამ გადაწყვეტილებას მალევე გამოეხმაურა თბილისის საქალაქო სასამართლომ, მათ უფრო ცლად გააკეთეს განმარტება და თქვეს, რომ თბილისის საქალაქო სასამართლომ დააკმაყოფილა ნაწილობრივ სარჩელი და ეს სარჩელი ითვალისწინებს მხოლოდ იმას, რომ პანსიონი უნდა დატოვოს დაუყოვნებლივ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებმა და არა სხვა მოზარდებმა, რომლებიც პანსიონში ცხოვრობენ. მოსამართლე დაგვეთანხმა ყველა ნაწილში, აბსოლუტურად ყველა ნაწილში და გვითხრა წარმოადგენელმა მტკიცებულებებმა მას გაუჩინა, რა თქმა უნდა, იმის ვარაუდის საფუძველი, რომ დიდი ალბათობით ამ ბავშვებთან დაკავშირებით არის სიცოცხლის და ჯანმრთელობის რისკი. ყველა ბავშვთან მიმართებაში აქ არ დაუზუსტებია მოსამართლეს, რომ მხოლოდ შშმ ბავშვთან ხედავ რისკს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მთელი სასამართლო გადაწყვეტილება ეხება იმას, რომ იქ არის საფრთხე ყველა ბავშვისთვის, ყველა ბავშვის სიცოცხლე შეიძლება იყოს საფრთხეში და ჯანმრთელობა, ამიტომ ტექნიკური დეტალი, რომელიც გვეუბნება, რომ შშმ ბავშვები უნდა გავიდეს, არის მხოლოდ სამართლებრივი ტექნიკა. ჩვენ ღრმად ვართ დარწმუნებული, რომ თუ იქ არის საფრთხე, არ შეიძლება რომელიმე ბავშვი დავტოვოთ საფრთხეში. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი კანონმდებლობით ჩვენ მხოლოდ შშმ ბავშვების უფლებების დაცვა შეგვიძლია სპეციალური მოსარჩელის სტატუსით. სასამართლოს გადაწყვეტილება ასევე ძალიან მნიშვნელოვანია იმ მხრივ, რომ სრულად გაიზიარა PHR-ის მოთხოვნა, ან ჩვენ ვითხოვდით, რომ ბავშვები, რომლებიც გამოვლენ ამ დაწესებულებიდან, უნდა განთავსდნენ ისეთ ფორმაში, რომელიც მათ საუკეთესო ინტერესებს მოემსახურება და ასეთი ალტერნატიული ზრუნვის ფორმები ჩვენი შეფასებით არის, რა თქმა უნდა, მინდობით აღსდა, მცირე საოჯახო ტიპის სახლი და რეინტეგრაცია. განსახილველ შემთხვევაში შუამდგომლობის ავტორის მოთხოვნა დროებით განჩინების გამოცემის თაობაზე ეხება ნინო წმინდის პანსიონატში ჩარიცხული ყველა ბავშვის, მათ შორის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვთა უფლებათა დაცვას. განცხადებაზე დართული სხვადასხვა მტკიცებულების მხარის განმარტებით, მათ შორის თავად პანსიონში მოთავსებული არასრულწლოვანი პირების განმარტების საფუძველზე, ბავშვის საუკეთესო ინტერესების დაცვის უზრუნველყოფის გათვალისწინებით, სასამართლო მივიდა დასკვნამდე, რომ მიღებულ უნდა იქნეს დროებითი განჩინება, რომლითაც საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიის
ტერიტორიებიდან დევნილთა, შრომის ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის სამინისტროს და სახელმწიფო ზრუნვისა და ტრაფიკინგის მსხვერპლთა დაზარალებულთა დახმარების სააგენტოს უნდა დაევალოს ქმედების განხორციელება, რომლითაც ისინი დაუყოვნებლივ ყოველგვარი ხელშეშლის გარეშე უზრუნველყოფენ ნინოწმინდის პანსიონატში ჩარიცხული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების სხვა სახელმწიფო მზრუნველობის დაწესებულებაში გადაყვანას. რაც შეეხება შუამდგომლობის ავტორის მოთხოვნას ნინოწმინდის პანსიონატში ჩარიცხულ დანარჩენ ბავშვთა უფლებათა დაცვას, აღნიშნულთან დაკავშირებით სასამართლო მიუთითებს. სპეციალური მოსარჩელის სტატუსის მქონე ორგანიზაცია არის დაინტერესებული მხარე, რომლითაც ადმინისტრაციულ და სამოქალაქო საქმეებზე კანონიერი წარმომადგენლობის უფლებამოსილების მინიჭების გარეშე იცავს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებებს ადმინისტრაციულ ორგანოებსა და სასამართლოში. სასამართლო განმარტავს, რომ პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის სპეციალური მოსარჩელის სტატუსი ზემო აღნიშნული კანონის შესაბამისად გააჩნია მხოლოდ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების დაცვის კუთხით, ხოლო დანარჩენ ბავშვებთან მიმართებაში შუამდგომლობის ავტორი წარმოადგენს არაუფლებამოსილ პირს. სასამართლომ დაადგინა, პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის შუამდგომლობა დაკმაყოფილდეს ნაწილობრივ და მიღებულ იქნეს დროებითი განჩინება. საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა, შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს და სახელმწიფო ზრუნვისა და ტრაფიკინგის მსხვერპლთა დაზარალებულთა დახმარების სააგენტოს დაევალოს ქმედების განხორციელება, რომლითაც ისინი დაუყოვნებლივ ყოველგვარი ხელშეშლის გარეშე უზრუნველყოფენ ნინოწმინდის პანსიონატში ჩარიცხული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებისთვის სხვა სახელმწიფო მზრუნველობის დაწესებულებაში გადაყვანას. შუამდგომლობა სხვა ნაწილში არ დაკმაყოფილდეს. განჩინება შეიძლება გასაჩივრდეს თბილისის სააპელაციო სასამართლოს ადმინისტრაციულ საქმეთა პალატაში, ხარისთვის მისი ასლის გადაცემიდან 12 დღის ვადაში. სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ პირველი კომენტარი საქართველოს პირველ აღთან გააკეთა მეუფე ნიკოლოზმა. მან განაცხადა, რომ ჯერჯერობით არ არის გაცნობილი გადაწყვეტილებას და ვრცლად ვერ ისაუბრებს, თუმცა მისი თქმით შეიძლება, რომ სასამართლოც შეცდეს. რაც შეეხება ადგილზე არსებულ ვითარებას, მეუფე ნიკოლოზი ამბობს, რომ შესულები არიან პანსიონში სოციალური მუშაკები, ისინი ადგილზე სწავლობენ ვითარებას, მის პოზიციას თუ შევიდეს თუ არა სახალხო დამცველი პანსიონში, აცხადებს, რომ პირველ რიგში საჭიროა სოციალურმა მუშაკებმა განმუხტონ ის სტრესი, რაც არსებობს ამ წუთებში პანსიონში და ამის შემდეგ უკვე თავისუფლად შეეძლება სახალხო დამცველს, რომ შევიდეს პანსიონში და დაიწყოს მონიტორინგი. მისი განცხადებით, პანსიონის ხელმძღვანელისგან, მეუფე სპირიდონისგან არსებობს გარკვეული სკეპტიციზმი იმისა, რომ სახალხო დამცველი შევიდეს პანსიონში, თუმცა მას შემდეგ, როგორც უკვე გითხარით, სოციალური მუშაკები გარკვეულწილად, როგორც მეუფე ნიკოლოზი ამბობს, განმუხტავენ სიტუაციას და გაანეიტრალებენ სიტუაციას და სტრესს ტერიტორიაზე. ამის შემდეგ უკვე შეიძლება სახალხო დამცველს რომ ჩაატაროს მონიტორინგი. პირველ რიგში უნდა ნახოთ ეს სასამართლოს გადაწყვეტილება და საჩელის შეტანა აღარ შეიძლება მეტი თქვა გასაჩივრება ამ გადაწყვეტილების. მე სულ იმას ვიძახი, რომ სამართლებრივ სახელმწიფოში რამდენად ცხოვრობთ ეგ ცალკე საკითხია, მაგრამ მე მინდა რომ ჩვენ ცხოვრობდეთ სამართლებრივ სახელმწიფოში, სადაც სასამართლო გადაწყვეტს დავას. და ქუჩაში და თქვა ესე ძალადობრივად არ გადაწყდება საკითხი. სასამართლო გადაწყვეტოს, შეიძლება სასამართლოს შეცდეს, არაფერი არ უშლის ამას ხელს. შეიძლება შეცდეს, მაგრამ რა ვქნათ, გზა ეს არის რა. ვიდაოთ სასამართლოში. სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ პირველი განცხადება გაავრცელა ასევე სახალხო დამცველის აპარატმაც. ომბუდსმენის განცხადებაში ვკითხულობთ, რომ ისინი მოთხოვენ ჯანდაცვის სამინისტროს სოციალურ სააგენტოს, რომ დაუყოვნებლივ განახორციელოს სასამართლოს მიღებული გადაწყვეტილება და დაიწყოს ბავშვების გამოყვანა ტერიტორიიდან. როგორც სახალხო დამცველი ამბობს, ყველა უწყება აქტიურად უნდა ჩაერთოს ნინოწმინდაში ბავშვთა პანსიონში მიმდინარე პროცესებში. სასამართლოს განჩინება კიდევ ერთხელ ცალსახად მიუთითებს იმ რეალურ რისკსა და საფრთხეზე, რომელიც დაწესებულებაში ბავშვის უფლებათა დაცვის კუთხით არსებობს და საჭიროებს სახელმწიფო უწყების მხრიდან დროულ და კოორდინირებულ მოქმედებას. სახალხო დამცველი აღნიშნავს, რომ პანსიონში არსებული მდგომარეობა არათუ არ შეესაბამება არასრულწლოვანთა ინტერესებსა და არსებულ სტანდარტებს, საფრთხის შემცველია ბავშვებისთვის ძალადობისგან დაცვის, სრულფასოვანი განვითარების, სოციალიზაციისა და დამოუკიდებელი ცხოვრებისთვის მომზადების კუთხით.
დღეს დილით პანსიონში ნინო წმინდაში იმყოფებოდნენ ქართული ოცნების დეპუტატები შალვა პაპუაშვილი და ბექა დავითულიანი. მათ შეხვედრა გამართენ მეუფე ნიკოლოსთან ერთად. ამ შეხვედრას ესწრებოდა სოციალური მუშაკებიც. შეხვედრის შემდეგ მათ განაცხადეს, რომ არის მიღებული გადაწყვეტილება, რომ სოციალური მუშაკები ტერიტორიაზე დარჩებიან დღისა და ღამის განმავლობაში და მათი დასკვნის შემდეგ უკვე გადაითქმება გარკვეული ნაბიჯები. მანამდე კი როგორც ქართული ოცნების წარმომადგენლები ამბობენ, არ აკეთებენ კონკრეტულ განცხადებას, ისინი არ არიან აქ ჩამოსულები იმისთვის, რომ ვინმეს ბრალეულობა გამოკვეთონ, არამედ იმისთვის, რომ პირველ რიგში დაიცვან ბავშვების უფლებები და ამის შემდეგ და სოციალური მუშაკების დასკვნების შემდეგ უკვე სახელმწიფომ გადადგას გარკვეული ნაბიჯები. ტერიტორიაზე რჩებიან მთელი ღამის განმავლობაში და დარჩებიან სოციალური მუშაკებიც. მათი განცხადებით ისინი ინდივიდუალურად მუშაობენ თითოეულ ბავშვთან და ამ პროცესის დასრულების შემდეგ უკვე გააკეთებენ საერთო დასკვნას. ასევე გეტყვით, რომ როგორც უკვე გითხარით, მიღებული არის გადაწყვეტილება, რომ ტერიტორიიდან დაახლოებით 9 შშმ ბავშვი უნდა გაიყვანოს. ჯანდაცვის სამინისტროს სოციალურმა სააგენტომ ამ წუთებში მიმდინარეობს შეხვედრა და თათბირი და სწორედ ამ შეხვედრაზე უნდა გადაწყდეს თუ რა ვადებში და როგორ მოხდება ბავშვების გაყვანა ნინო წმინდის ბავშვთა პანსიონიდან. გმადლობთ ვაკო 40-ზე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.